ერთიანად წმინდა დაუმატო. აი ამ სასამართლო პროცესებზე საქართველოს ხელისუფლების და ევროპის კავშირის დიალოგი ყრუს და ბრმას დიალოგს აკავს. ისინი მას კი არ იძახიან, რომ სასამართლო პროცესი არ აწარმოოთ. რა თქმა უნდა, არა. ან კანონიერი მოთხოვნები, ან პასუხისგება არ დააკისროთ იმ პირებს, ვინც ამას იმსახურებს. აგვიხსენით, რა არის მიზეზი ადამიანის წინასწარ პატიმრობაში ყოფნისა, როცა ა ის ვერ მოახდენს 4000 მოწმეზე ზეგავლენას, ბ არაპირებს არსად მიმალვას და ც პატიოსნად ყოველ დაბარებაზე მიდის გინდა პროკურატურაში, გინდა სასამართლოში. ამაზე ხო ახსნა არ ეუბნებიან, ჩვენი სასამართლო განთავისუფლებულია ყოველგვარი წნეხისგან. ბრავო, გავიგეთ. ეხლა გაგვეცით პასუხი ამ შეკითხვა. ამ შეკითხვაზე პასუხი არ არის. და მე იმას კი არ ვიზახი, ყველა ვიზახით ამას. კანონის წინაშე ყველა თანასწორი არის. მაგრამ კანონს აქვს დიდი მიზანშეწონილი.